რა მაგარია, მთელ ქალაქს უყურებთ ყველა უბანში, ხედავთ რა ხდება. ხო, ძალიან მაგარია, მიცა. აი, აბა გდანში რა ხდება? აჰა, გდანში არაფერი არ ხდება. აქეთ სამგორში არაფერი არ ხდება, ვაკის პარკში არა. ვაკის პარკთან შეხედე. ვაი! აუქა, შეხედე, როგორ კოცნაობ შუა ქუჩაში. აი, პროსტო შეხედე. ამაში, აი, ღირსი არ არის. შეიძლება დააჯარიმებენ აუცილებლად. ღირსი არა, უნდა დააჯარიმონ. აი, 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 დააჯარიმე პატრონ. აი, ეგრე, აი, ეგრე. აბა, რა სიზავე რა ეგონა, პროსტო შუა ვაკის პარკში რა მომინდომა. მოიცადე ტელეფონი მიგეკავს. ხო, კეთე. ხო. დააჯარიმეს? სად დააჯარიმეს? ვაკის პარკთან? შენ წვანე კაბა ხუ არ გაცვია დღეს? კაი, გაწითლდება ეგ რომ მოვალსახში. კაი, აგიჩვენ არაფერი, კაი. ფინი, ხო? აა, ისა. ბებია ჩემი იყო, თვია ჩაიცვი არაფერი გაცვია. ალო. ასთორმეტი გისმენთ? ალო. გისმენთ? ვისა გაწურა ამ ჯგუფს, ოხბარმა დახოცეს ერთმანეთი, გაწურა უბედურება არა არის. სასწრაფო გამოუშვით. სასწრაფო თუ ჩხუბია, მაშინ საპატრულოს გამოუშვებთ. არა კაცო, ვისა ხვია, ვერ ვიძინებ რამე და სასწრაფო მოვიდეს, რომ რამე დასაძინებელი დაგვალევინოს და დავიძინოთ ხელ ხაცო. აღარ შეგვიძლია ვინმე სასწრაფო გამოუშვი. კარგი, სასწრაფოს გამოუშვებთ. ალო, ასთორმეტი გისმენთ? დროზე. კარგი. რაგინა, კაცო, შენ ვინა? რაგინა? სიმღერა შესრულდება. მეგობარო, რაგინა, შენ არ შეიძლება აქ. კაპიტანი თუ შეიძლება? თქვენ არ შეიძლება უკაცრავად. აქეთ, აქეთ ვართ, აი? ვერ ვინა? კაცო, ჩვენ ვინა ვართ თუ შენ ვინა ხარ? მუშაობთ 112 აქ და მუშაობთ, კაცო. ეს ჩემი ხომალდი არ არის? არა, რაშენი ხომალდი, კაცო, საგანგებო სიტუაციების სამსახურია და მუშაობ, კაცო, მიგზანდი. სადავაგერე, აბა, ჩემი, კაცო. ეს რომელია? არ არის თქვენი, კაცო, გავს უბრალოდ, არ არის თქვენი, გავს უბრალოდ, მიგზანდით. სათვალო ბიჭიროიჯდა, კაცო. იქით სათვალო. არა, კაცო, არა, მუშაობთ, არ შეიძლება, მიგზანდით, აი, ქვევი ჩაბძანდი და ნახავთ. აი, ეთი, კაცო, რა ვიცი. აა. ალო, 112 გისმენთ? ალო, 112-ა, ხო? დიახ, გისმენთ. ესე იგი, რა მინდა რომ გითხრათ, ესე იგი, ცოლის მოყვანა მინდა. ვაი, მე ისიც არის, ჩვენ ვერ დაგეხმარებით. არა, არა, ისიც გოგონა არის, მე მუშაობ ბანკში, ძალიან კარგი ანაზღაურება მაქვს. მანქანა მყავს, აგარაკი მაქვს მთაში, ზღვაზეც და მე, რა ვიცი, მე მინდა რომ კარგი ადამიანი გახდე ჩემი ცოლი და რა ვიცი, თქვენ მე მგონი რომ უკაცრავთ, ვერ გავიგე, აგარაკი გაქვთ? დიახ, აგარაკი მაქვს, თაშის და სხვა ზეც. მანქანაც გყავთ? დიახ, დიახ, გყავს. იცით რა არის? დატოვეთ თქვენი მისამართი და მე დაგირეკავ თავცილება სამსახურში. გორგი გიმართოთ. 112 გისმენთ? გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. სასწრაფოდ მინდა სახანძრო. ანუ სახანძრო გინდა თუ სასწრაფო? სასწრაფო მინდა სახანძრო, დიახ, სახანძრო სასწრაფოდ. ანუ სახანძრო გნებავთ თქვენ თუ სასწრაფო? სასწრაფო სახანძრო, დიახ. ანუ თქვენ გნებავთ სახანძრო სასწრაფო და სასწრაფო არ გნებავთ? დიახ, სასწრაფო არ გნებავს, მაგრამ სახანძრო გნებავს სასწრაფო და სახანძრო. ანუ თქვენ გნებავთ სასწრაფოდ სახანძრო, ხო, იმიტომ რომ სახანძროდ სასწრაფო არ გამოვა. სახანძროდ სასწრაფო არ. ანუ სასწრაფო გნებავთ, სასწრაფო არ გნებავთ, თქვენ გნებავთ სასწრაფოდ სახანძრო უბრალოდ. სასწრაფოდ სახანძრო. სახანძრო გინდათ ხო ანუ? ანუ რომელი გინდათ თქვენ? სახანძრო, სასწრაფო გინდათ? ბატონო? სახანძრო ვნებავს სასტრაფოთ ოღონდ. სახანძრო სასტრაფო არ გამოვა. ჩვენ შეგვიძლია გამოუშვათ სასტრაფო, შეგვიძლია გამოუშვათ სახანძრო და შეგვიძლია სასტრაფოთ სახანძრო. მართალი ხარ გინაცვალე, ეს ბოდიალო რაღაც ეხლა. პრინციპში ხარ თქვენ უფრო კარგად ერკვევით, მაგამ ბავში გარკვეულები ხარ და. ნუ ჩვენ ორი შეგვიძლია. ნუ სასტრაფოს გამოუშვათ სასტრაფოთ და სახანძროსაც გამოუშვათ სასტრაფოთ. ანუ ორივე ვარიანტი. კი, სახანძრო სასტრაფო არ გამოვა. კარგი გინაცვალე, მაშინ ჩვენ რომ სასტრაფოს გამოუშვით თქვენ უფრო კარგად. კარგად, კარგად. გავთიშო მე ახლა. კი, გათიშეთ. ერთოთ მე რო გავშე მე ხო გასთიშ დარჩე. არა, არა, თქვენ რო გათიშოთ გაითიშება. როგორ გაითიშება, გერაცვალე, მე თუ გავშე თქვენ ვერ გათიშავთ შთაბამისად და ჯერჯერ თქვენ გათიშებთ. ავტომატურად გაითიშება ჩვენთანაც. ანუ რას თავად? ანუ თქვენ გათიშეთ და ჩვენთან გაითიშება, არა. როგორ გაითიშება, მე თუ გავშე. შეიძლება არა, რომელი გათიშავთ, ასე თქვენ თუ გათიშავთ, ჩვენ გაითიშება, არაფერი არ გამ. აა. ამიტომ ზე.
da. Ukatsrava da 112-ia. Ti 112-ia? Ახლა მოვიბინე აგერ ნუცუბიძეთან. რაღაც საგზაო შემთხვევა და პატრულს ერთი უცხო. პატრული ნუცუბიძეს კი, გავგზავნეთ. აბა, აუ მიბძანეთ, აქა შეიძლება შემოსვლა. მიიღეთ, ხო? კი, კი, მადლობა. ნუცუბიძეზე გავგზავნეთ. ხო, ნუცუბიძეს გასაწმისში, ნუცუბიძეზე ნახავთ, მანქანაში. კი, კი, მადლობა. აქ არ შემომბძანეთ. მადლობა. ნუ შეფათ ხალხს კაცო. 112 გისმენთ? ალო! გამარჯობათ, გისმენთ? ალო, საცრაფო გამოუშვით, როდე კაცი გავიტანე იმაზე ვარ, ფალიაშვილზე გადო. მისამართი მითხარით? მოიცა, მოიცა, არ გინდა გადამასრულ, გადამასრულ, სადღაცა დიხარ, შენი დედიც. ძანძმელია, ძანძმელია, 1000 კაცი რეკავს კაც. 112, ხო? დიახ. აი, ისა, სახანძროვე მასკეთ რა. ჭავჭავაძეზე გამოვიარე, ახლა ხანძარია. ჭავჭავაძეზე სახანძრო. კარგი, გავშვი, მაგრამ აქ ნუ შემოდი სახანძრო. სად იცით ისა მასთან, რა ქვია? კი, ჭავჭავაძეზე გაგზავნე და მოძებნე, მაგრამ აქ არ შეიძლება მიბძანდე. ხო, იგეთ, ხო, ეს კი სახანძრო ჭავჭავაძეზე, კი. ხო, ხარა გავიდეს რა, უკვე დიდი საცხლი არის და არ შეიძლება თან დაინახო. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. აჰ, ესეგი რა. ეს ერთ გადავალო კაც რა ხდება? რუსთაველზე არაფერი არ არის. ლეხან აუ, პლეხანოვზე ნახე რა მაგარი ჭუბია, პლეხ. ო, მაგარი ჭუბია, ნახე, ნახე, ნახე. აუ, აუ, ის პატარა რა ჭუბა. აუ, გავა, გავა, გავა. მაგარი, აუ, მაგარი ჭუბია, პლეხანოვზე. ნახე, ნახე ბარარი, აქ წესრიგია. ნინა, ნინა. ე არის ჩვენი ახალი თანამშრომელი, ძალიან მაგარია. ყველა მონიტორს ერთად უყურებს. ნახე რატო ზიხარ თქვენ? ყველა მონიტორს აკონტროლებს. რატო ზიხარ თქვენ და თქვენ მითხარით? არა, გადაიდეგა უყურებ მე ყველაფერს უყურებ აქ. ბატონო ბექა აკონტროლებთ მონიტორებს აკონტროლებთ და დაიკავეთ თქვენი ადგილები. მუშაობ. მუშაობ. რო გეურევით გაიგეთ, გაიგე! დაიკავეთ თქვენი ადგილები და შემოვიდეთ. ხო, სამი. ხო. ხო და დაითრიე რა. ხო და მაგარ სექსებს გაყურებით. მართლა კასკა რა? არა, კასკა. აბა ის ცირკის კამერა ჩავრთოთ და შეაუჯდეთ ჯიგრულად რა. აა, ცირკო. კაი, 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 კაი. კაი, აბა, კარგი წავალ. კარგად. საგან. აა. მოიცადე. აბათი. აი, და. აი, და. შემოდი ხართ აქ, არ შეიძლება შედი რა. არ შეიძლება ნარბენზე. რაგრეთიდან მოვიბივარ ახლა მე. ხოდა, სასტრაფო რო გავუშვათ, ხალი არის ცუდაც. მერჩი სასტრაფო გებატონ, გაგზავნილე, მაგრამ მომისმინე. ხო, რა? რო შემოდიხარ? დარეკეთ აქ, დარეკეთ. აქ შემოსვლა არ შეიძლება და დარეკეთ. სადავრეკოთ, ოცბახა, სანამ ახლა მე ტელეფონს ამომიგებ, იქ ნომერს ავკლიბავ, მე რეშენ მიპასუხებ იმას გადაცემ, მე ჩვენია მოვიდინო, გავიდინო აგერები დაგება. ახლა მომისმინე რა? ხო. ცხეთაში გავრბივარ მე? ხო. ხო და იქ რა მე იყოს, ასი შეხარება ვერ ჩამოვარდა. კარი დატოვეთ მაინც ღია, რო გაღება არ დამჭირდეს, კაიგი? ხო, დიდი აბოთქენიც. კარგი, კარგი, მადლობა. მეორე ხრიდან შემოვალი ისიც ღია იყოს ხემოთ კარი. რა შემი მშაობშენ. კარგი. ეთილი ადამიანია, ეთყობა. 112 გისმენთ? ალო. ალო. გისმენთ, გისმენთ? 112-ია. დიახ, 112-ია, გისმენთ. იცით რა, მე მარტო ხელა ქალბატონი გახლავართ და ჩემ სახლში წყლის მილი გასკდა და იქნებ გამოუშვათ ხელოსანი შამპანური და ბამბანერკით. ხელოსანი შამპანური და ბამბანერკით. იცით, ჩემი დაკალიც აქ არის მეხმარება და ორი ხელოსანი გამოუშვით შამპანური და ბამბანერკით თუ შეიძლება. კარგით, მოვიფიქრებთ რამეს. ალო, 112 გისმენთ? ალო. გამარჯობათ, 112 გისმენთ? 112-ია, ხო? დიახ. 112 ქალო, არა დიდი გულახარო, ზამომღები ზაღეში. გისმენთ, რა გნებავთ? უგაცრავად. თქვენი სახელი? ჩემი სახელი ზაირა. ოი, დამშველია რო ზაირა. შენზე უკარ ფანდური და ზაირა. უგაცრავად, რა გნებავთ? მე რამნებავს ქალბატონო? სიყვარული. სიყვარული. გეცანერებო. გეცანერებო. გეცანერებო.
უკაცოდ ბატონო, თქვენ მე მგონი ნასვამი ხართ და არაფერი არ გინდა, დახმარება არ გჭირდება. ერთზე ნასვამი ვარ? დიახ. Merolato Şer azgişli tobilo Dakhmareba gçirdebat Badalo Dakhmareba gçirdebat Diyax Ragneba Gçirdeba dakhmareba Diyax Sasrapot gamoushvit Sakhandro Sakhandro Sasrapo Da samashvelo Met samdeni ragatsa ertsat Sami ertsat gamoushvit Xom şudoba ara xteba. Qobeli show itreba gatsuati zadi ernatura ukhro. Qobeli show itreba.